Max informația rom Bill Browderi monatile opțiuni și ședgena și romelii cu care heba Mihail Saakashvili în magnetic și smisgavsi ședgeba acta me imediat mă cum ai smiez cu bavința i-am ucalul patim robașida ai acest pistan joașida mi-s moțam la și mi-i monatile heba. 11 წლის შემდეგ ბოლო აწლეულის ყველაზე რეზონანსული აქტის ავტორი მიხეილ სააკაშვილის წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტით ინტერესდება და დაპატიმრებულ მესამე პრეზიდენტს უპირობო დახმარებას პირდება. Bill Browderi, Heritage Foundation-ის აღმასრულებელი დირექტორი და მაგნიცკის სასანქციო სიის ავტორი, სააკაშვილის ღია მიმართვას პასუხობს და მზად არის ყველა იმ პირთა ჩამონათვალი, რომლებიც პრეზიდენტის წამებაში და არაადამიანურ მოპყრობაში ფიგურირებენ, დასავლელ მაღალჩინოსნებს სანქცირებისთვის წარუდგინოს. Mihail, tu, თქვენმა გუნდმა მოამზადოს დოკუმენტები, ვინ აფერხებს მკურნალობას, ვის ეკისრება პასუხისმგებლობა მოწამვლაზე, წამებაზე და მე გავაკეთებ ყველაფერს, რაც შესაძლებელია, რომ მაგნიცკის სანქციებისთვის დასავლური ქვეყნების მთავრობებმა ამას ყურადღება მიაქციონ. Vin aris Bill Browderi da rastnișnavs Magnitsky sakti. Sergei Magnitsky is finansistia, romelmats Rusetshi qualaze mskhvili sabiudjeto saxrebis mitatsebis skhema gamoashkarava. Sakamtsipo khazinidan 5 miliardi rublis mitvisebashi aghmasrulebeli khelisuflebis zalovani strukturebisa da Putintan daakhloebuli atobit piri monatsileobda. Skhemis gamoashkaravebis shemdeg rejimma tavat Magnitsky 2008 tsels gadasakhadebis gadaktisagan tavis aridebis braldebit daakava. Misina agdeg tsarmoebul Sakmetsky ispirebi ganikhilovden, romlebits finansistma mashtabur korrupsi სქემაში ამხილა. Პატიმრობაში მყოფი მაგნიცკი ციხის საგანში სათანადო მკურნალობის გარეშე ერთწლიანი პატიმრობის ვადის ამოწურვამდე 7 დღით ადრე გარდაიცვალა. Bill Browderis მიერ ინიცირებული მაგნიცკის სია შეერთებულ შტატებში 2012 წელს მიიღეს და ეს რუსეთსა და პუტინის რეჟიმზე დასავლეთის ზეწოლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბერკეტი გახდა. ფინანსური სანქციები მაშინ რუსეთის 60-ზე მეტ მოქალაქეს, მათ შორის მაღალჩინოსნებს, ზალოვანი უწყების თანამშრომლებსა და მოსამართლეებს დაეკისრა. ყველა ეს პირი სერგეი მაგნიცკის ციხის საგანში ბუნდოვანი გარდაცვალა ლების საქმეში ფიგურირებდა. Მოგვიანებით მაგნიცკის აქტმა გლობალური ხასიათი მიიღო და ადამიანის უფლებების დარღვევაში მონაწილე პირებზე ზემოქმედების მნიშვნელოვანი ბერკეტი გახდა. ის შეეხება კონკრეტულ ადამიანებს, დიახ, კონკრეტულ პირებს ხელისუფლებაში, თანამდებობის პირებს თუ სხვა, რომლებიც არიან პასუხისმგებელი ადამიანის უფლებების დარღვევაზე. მაგალითად, იუსტიციის მინისტრი, რომელიც არის უშუალოდ პასუხისმგებელი პენიტენციურ სისტემაზე და იმაზე, იქ თუ რა ხდება, იქნება ერთ-ერთი სავარაუდოდ ცხადია პირველი სამიზნე. Სააკაშვილის მაგნიცკის სიაზე მუშაობა უკვე დაწყებულია. დასასანქცირებელ პირთა ჩამონათვალში დიდი ალბათობით შევლენ როგორც იუსტიციის სამინისტროს და პენტენციური სამსახურის მაღალჩინოსნები, ასევე მაგნიცკის სიის ანალოგში მოხდებიან გორის სამხედრო ჰოსპიტლის მედიკოსები და ექნები. დასავლური სანქციების ქვეშ მოყვებიან ის პირებიც, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ სააკაშვილის წამებაში, ძალადობასა და შესაძლო მოწამვლის ფაქტში. ესენი არიან თანამდებობის პირები, იქ არის მოყვანილი ფაქტები კონკრეტული, ვინ როგორ გახდებოდა გორის ჰოსპიტალში მეთორმეტე დაცემულებაში, მეთორმეტე დაცემულებაში და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს დეტალურად მივაწოდებს ინფორმაციებს. სახლის მასალები აბსოლუტურად მზად არის, ჩათვალეთ 2-3 დღე ჭირდება იმას, რაც მოითხოვა იმ ადამიანმა, რომ გადაიგზავნოს თავის ინგლისურად ნათარგმნი. Magnitsky's aktis mzgavsi dokumentistvis samedicino mtkitsebulebebis nuskhi shedgena ukve daiqo Mariam Jishkarianma. Mikhail Saakashvili samedicino dasmis avtori akhla mtkitsebulebebis tsarsadgnat Bill Browderistvis emzadeba. Akhali dokumentis saputzveli vrtseli dasmna gaxteba, romelis etapobrivat aghtses rogor mzimdeboda mesame prezidentis mdgomareoba da rogor ver mokherxta vertset etapze adekvaturi samedicino intervensiis gatseba. Ჩვენ რა თქმა უნდა ვიქნებით მზად ვითანამშრომლოთ ამ აქტის ფარგლებში და წარმოადგინოთ ყველა ის მასალა, რომელიც ცენტრემპათიაში გვაქვს, ემპათიის დასკვნები, მათ შორის ბოლო დასკვნაც. ჩვენ ხედავთ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად არის დამძიმებული და გაუარესებული, სასამართლოები იწელება. მე უყურებ სასამართლოს ხდომებს და შეკითხვები პენტენციური სამსახურის ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ ეხება ჯანმრთელობის მდგომარეობას და ესეც პირობებში შესაძლებელია, რა თქმა უნდა, უკვე ზემოქმედება საერთაშორისო დონეზე გაძლიერდეს და ეს მაგნიცკის აქტი იქნება ასეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შესაძლებლობა.
Magnitsky's act is out or is Sagashuli sank me, dying to receive Gahiz and Bagamozu and Martel Gunchi. Cartulots and Bamzim Gomero Bashim Hopi, Mesam President is Jamtolovit Klaus Pekulibsda, Shesas Lots, Amebisada, Aradamilurim of Provis Pactebs, Category Ula Duarkovs. Opposites to Swiss Kisamatle Privits, Reshekrulia, Razimbasnishans from Sagashuli's Magnitsky Siashi in Yvela Imperis, Hilvaselo Debian, Romlebats, Mesam President is Mimart Politikuri, Mart Sajole Bagamoirenes. Sagashuli is the Usasgro Martelobis. Periodidan maqolebuli tavad imsakhurebs nebismieri sakhis siashi moqvedras romelits im adamianebs gaertianebs vins miigo monatsileoba tsamebashi adamianis uklebebis dargvevashi zime dargvevashi matchoris da matchoris moqtinebashi Radkma unda paketi samartlebrevi ikureba da autsebat gadaetsema qila im zainteresebul saertashovirso partners romsats zainteresebs im adamianebis vinaoba mis darguia Mikhail Saakashvilis aso tvat uplebebi magram chemi mosazrebit eseni ari es aris zeritadat khelisuflebis is natseli romelmats politikuri martsajuleba gamoiqena imisvis rom Mikhail Saakashvili ai amdgomareobashi aekha Didi Albotovic, Saakashvilis Magnitsky's act, 11 წლის შემდეგ ახლა უკვე ქართველი მაღალჩინოსნების სანქცირების დოკუმენტი გახდება. Იმ პირების, რომლებიც ერთ წელზე მეტია საქართველოს მესამე პრეზიდენტს ციხეში კლავენ.